არ ვიცი, შეიძლება იყო ბევრი ფაქტი, რომელზედაც ბუნებრივად გიჩნდება სურვილი, რომ მეტად რეაგირებდეს სახალხო დამცველის ოფისი, მაგალითად ჯარისკაცების ცემის ფაქტი, როდესაც იყო მაშინაც სხვა შორის მე პირადადაც დაუკავშირდი ტუღუშს, თუმცა ის თვითონ უკვე საქმის კურსში იყო და მის წარმომადგენლები შევიდნენ, მხოლოდ ომბუდსმენი შეუშვეს არც ერთი სხვა ხო, ჩემთვის არ იყო მაგალითად დამაჯერებელი განცხადება, რომ ჯარისკაცებმა თვითდაზიანება მიიყენეს და ამიტომ მოხდა ეს ფაქტი. შესაძლოა ეს განცხადება ეყრდნობოდა ისე თვითონ პირად განცხადებას, რომელიც შიშისა და ზეწოლის ქვეშ გაკეთდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იგივე სასამართლოს დამოუკიდებლობის არარსებობის ფაქტებზე, იგივე პროკურატურისა და პოლიციის და რაც თავარია პოლიტიკური დევნის ფაქტებზე, ალბათ საჭიროა უფრო ღია და უფრო მეტი მწვავე რეაგირება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ეტაპობრივად დღის წესრიგში მაინც დადგება, იმიტომ რომ ითხოვს ამას, როდესაც ბევრი შეწუხებული ადამიანი მიდის სახალხო დამცველის ოფისში, ის იძულებული ხდება, რომ ამაზე რეაგირება მოახდინოს. მე მახსოვს სხვათა შორის ძალიან კარგი სახალხო დამცველი იყო სოზარ სუბარი, მაგრამ დასაწყისში არც მას ჰქონდა ისეთი სტარტი აღებული, როგორც მას ჰქონდა ბოლოს, მაგალითად ის ბოლო წლებში იყო მართლა ძალიან აქტიური, ძალიან ადეკვატური, მაგრამ დასაწყისში იყო ბევრი საყვედური მის მიმართაც. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ბუნებრივად არსებობს ეკა პოლიტიკური წნეხის განხორციელების შესაძლებლობა, როდესაც ომბუდსმენი საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ირჩევა, ასეთ შემთხვევაში გარკვეული ძალისხმევა არის საჭირო, რომ განთავისუფლდე ამ ზეწოლისგან და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ გვექნება რეალურად ისეთი დაცვის მექანიზმები, რომელიც შედეგებამდე მიგვიყვანს. ეს არის ჩვენთვის ამოცანა დღეს და არა ის, რომ ვთქვათ ვიღაცის მუდმივად ქილიკი იყოს საჭირო. რაკი ჩემი სტუმარი ხართ, არ შემიძლია რომ პოლიტიკურ თემებსაც არ შევეხო. თქვენთან დაკავშირებით და განსაკუთრებით სახალხო კრებას. თქვენი ოპონენტების ერთი ნაწილი ბოლო პერიოდში არაერთხელ გაიჟღერა ამ მოსაზრებამ, მიიჩნევს, რომ სახალხო კრება ნაცვლად იმისა, როგორც ჩაფიქრებული იყო თავიდან ყოფილიყო ანუ წარმართველი საზოგადოება, დღეს ეს არის საზოგადოება, რომელიც შეკრებილია პოლიტიკოსების გარშემო. პირველ რიგში თუ ეთანხმებით ამ მოსაზრებას და თუ არ ეთანხმებით, რატომ? ვინ იღებს დღეს გადაწყვეტილებებს სახალხო კრების ფარგლებში? პოლიტიკოსები თუ საზოგადოება? ერთად. თუმცა რადგან ეს მოსაზრება თუმცა რამდენიმე წარმომადგენელმა საზოგადოების დატოვა კრება სწორედ იმის გამო, რომ მათი აზრით პოლიტიკოსები იქცნენ იქ წარმართულ ძალად, თუნდაც სოსო მანჯავიძემ მაგალითად. ასევე ლელიკო ჯაფარიძე. მე პატივსცემ ბატონ ლელიკო ჯაფარიძეს, არა ადამიანი პატრიოტი, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა და ბევრს გააკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის და ის იქნება ამ პროცესების შუაგულში. მე მესმის მისი წუხილი და მას ჰქონდა კონკრეტული მიზეზები, რის გამოც ვთქვათ იმ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება მიიღო. ისევე როგორც სოსო მანჯავიძის შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან პატრიოტები და იდეისა და ქვეყნის ყოველთვის საჭიროა მათი მოსმენაც და ბუნებრივია იმ წუხილებზე დაფიქრება, რომელიც თუნდაც აი თქვენ კითხვაში საზოგადოების რაღაც ნაწილის მოსაზრებას ახმოვანებდა. და რა გახდა მათი წასვლის კონკრეტული მიზეზი? მე არ მინდა ეხლა ბატონ ლელიკოს შემთხვევაში ვისაუბრო ამას, იმიტომ რომ გარკვეულწილად რაღაცნაირად ეს რაღაცნაირად მეც მეხება, ამიტომ არ მინდა ამას შეგნებულად ვისაუბრო, ეს რაღაც დელიკატური საკითხია. თუმცა მოდით ვისაუბროთ იმ ნაწილზე, რაც უფრო მე ვფიქრობ, ხა ძალიან მნიშვნელოვანია და აწუხებს საზოგადოებას. რატო გაჩნდა ეს აზრი, რომ პოლიტიკოსები წყვეტენ სახალხო კრებაში მიმდინარე პროცესებს? ერთის მხრივ მოდი ავიღოთ ესე, რომ დღეს სახალხო კრება, როგორც მოვლენა, იდეა და საშუალება უკვე შედგა და მან მიიღო ეს გადაწყვეტილებები, რომლის დელეგირება გადასცა აღმასრულებელ საბჭოს და გადასცა სათათბირო დარბაზს. ამ სტრუქტურებს აქვთ კონკრეტული ამოცანა დღეს. ანუ ქალბატონოკა დიდი ბოდიში რომ დავკონკრეტეთ, ის რაც 25 ნოემბერს მოხდა. დიახ, გადაწყვეტილებები. იყო ის ასე ვთქვათ, ის შეკრება, რომელსაც თქვენ პირადად ეკაბესელია ელოდით, იმიტომ რომ არაერთხელ გავრცელდა უკვე ინფორმაცია, რომ ეკაბესელია იყო გაცილებით უფრო რისკიანი გადაწყვეტილებების მომხრე. მე შესაძლოა განსხვავებულად გრძნობდე რაღაც პოლიტიკურ პროცესებს და არ ვფიქრობ, რომ აუცილებლად მე ვარ მართალი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს თუ გვინდა რომ გავარღვიოთ პოლიტიკური
სივრცე და ეს ავტორიტარული რეჟიმი კოლექტიური გმირობის ჩადენა ძალიან ძნელია. აქ ინდივიდუალური მაგალითები უნდა აჩვენო თავგანწირვეს. მე ამაზე სხვა შორის თქვენს ეთერში მისაუბრია, როდესაც ვაპარაკობ გაბედულებაზე, დიახ, რისკიან ნაბიჯებზეც და ასე ანუ იყავით უფრო რისკიანი ნაბიჯების მომხრე. კი. რა ნაბიჯები გინდოდა რომ გადაედგა 25 ნოემბერს სახალხო კრებას? 25 ნოემბერს პირველი რაც უნდა მომხდარიყო, ის მოხდა პირველ რიგში, რაც იყო მთავარი ამოცანა ქუჩაში, სადაც იძულებით გამოდევნეს კრების ორგანიზატორები და ეს ხელისუფლების ესეთი ძალიან მუხანათურად ჩაფიქრებული ამოცანა იყო, იმიტომ რომ რესპექტაბელურობის შენარჩუნება იყო რთული ქუჩაში პარლამენტის წინ, მაგრამ კრება უნდა შემდგარიყო. კრებას უნდა მიიღო ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, უნდობლობის ვერდიქტი, რეზოლუცია და სტრუქტურები უნდა აერჩია. კრება რო შედგა, ეს გადაწყვეტილებები იქნა მიღებული და არ ვეთანხმები მოსაზრებებს, რომელიც გამოითქვა, მათ შორის თქვენი სტუმრები ამბობდნენ, რომ ეს იყო აქცია, მიტინგი, არავითარი მიტინგი და აქცია ეს არ იყო, უკაცრავად ეს იყო კრება ძალიან არაორდინალურ ვითარებაში და იქ მოვიდნენ ადამიანები მისთვის, რომ კრების გადაწყვეტილებებს მაგრამ რა სურდა ეკაბესელიას? მაგრამ მე ვფიქრობდი, რომ შეიძლებოდა, თქვათ, ფინალი, რომელზედაც ჩვენ გქონდა განსხვავებული შეხედულება, შეიძლება ყოფილიყო მაგალითად კონკრეტული შემდეგი თარიღის გამოცხადება, ან იმ დღეს, თქვათ, მსვლელობის მოწყობა, რომელიც მეორე დღეს მოხდა ტელევიზიისკენ, შეიძლება ეს ყოფილიყო, თქვათ, იმ დღეს ანუ საზოგადოების ის ნაწილი ყველა არა, მაგრამ ვინც დარჩა პარლამენტის წინ რუსთაველზე და ამბობდა, რომ საჭიროა კონკრეტული მოქმედებების დაწყება და დარჩნენ მე მთელი ღამის განმავლობაში. მე ვფიქრობ, აი იმ ადამიანებისთვისაც, რომ თქვათ, ისინი არ წასულიყვნენ იმედგაცრუებულნი და გულნათკენი, თუმცა მათზე შეიძლება თქვენმა პოლიტიკურმა პარტიებმა თქვეს, რომ ძირითადად ესენი პროვოკატორები იყვნენ. არა, შეიძლება პროვოკატორებიც იყვნენ, მაგრამ ის ხალხი, ვინც იქ დარჩა და მე ვიყავი უბრალოდ იმ ხალხთან ერთად ეკა, ისინი იყვნენ ძალიან ბევრი მათგანი იყო გულანთებული მომხრე იმისა, რომ კონკრეტული რაღაცა ქმედებების დაწყებულიყო, მაგრამ ბუნებრივი ასეთ ტიპის გადაწყვეტილება სჭირდება პოლიტიკური და საზოგადოებრივი კონსენსუსი. ამიტომ ბუნებრივი ამ კონსენსუსით მიიღება გადაწყვეტილებები, ის რომ მე შეიძლება ვფიქრობ, რომ დრო არის თუნდაც აი იმ დღესვე და დრო იყო იმ დღესვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, ან თუნდაც თარიღის გამოცხადება, რომ დასასრული უფრო კაფიოდ გასაგები ყოფილიყო ყველა იქ მოსული ადამიანისთვის, შეიძლება ეს ჩემი მოსაზრებაა და ვცდები ამაში, მაგრამ მე მართლა ესე ვფიქრობდი და უბრალოდ ეს არ დამიმალოს. ქალბატონო ეკა, მეორე დღეს 26-ში თქვენ წაიყვანეთ ხალხი ტელევიზიისკენ. კრების ყოფილი წევრი ლელიკო ჯაფარიძე ერთ-ერთ გაზეთთან ინტერვიუში ყვება, რომ ერთ-ერთი პარტიის ლიდერი ყვირო და როგორ გაბედა ბესელიამ და ხალხი ტელევიზიისკენ წაიყვანაო. შეუთანხმებელი იყო თქვენი ნაბიჯი დანარჩენ ლიდერებთან? ადგილზე მივიღე გადაწყვეტილება, რომელიც უთხარი აღმასრულებელი საბჭოს 6 წევრს. დიახ. კახა შარტავას, ირაკლი ბათიაშვილს, ბატონ გოგი ქავთარაძეს, ბატონ ელიზბარ ჯაველიძეს და იქ იყო თემურ შაშიაშვილიც. და იქ ადგილზე იყო გადაწყვეტილება მისაღები. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს აქცია, რომელიც მეორე დღეს ძალიან სპონტანურად იყო დაგეგმილი და იქ მოსული ადამიანებიც უფრო მკვეთრ ნაბიჯებს ითხოვდნენ, კონკრეტულ მოქმედებებს ითხოვდნენ, იყო ძალიან ბუნებრივი ბმა ტელევიზიისკენ მსვლელობასა და წინა დღეს კრების მიერ მიღებულ გადაწყვეტილების გაშუქებასთან და გაშუქებას შორის. ანუ ძალიან ცუდად გააშუქა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა საერთოდ რა იყო 25 ნოემბერს, აჩვენა რამდენიმე ადამიანი, არაჩვენა საერთოდ რისთვის შეიკრიბა ეს ხალხი. ანუ ჩვენ მქონდა ძალიან ობიექტური საფუძველი ეკა, დავძრულიყავით, მივსულიყავით მაუწყებელთან და მოგვეთხოვა გაშუქება მაგრამ რატომ იყო ლიდერების ერთი ნაწილი ამის მოწინააღმდეგე? იქ ვინც იყო აქციაზე მოსული, აბსოლუტურად ყველა იყო საქმის კურსში. მე ეს გადაწყვეტილება, ქალბატონ ნინო არ იყო აქციაზე და ამიტომ ბუნებრივია მასთან კონსულტაციების დრო არ იყო იქ. ძალიან ხშირად გადაწყვეტილებების მიღება შეიძლება ჩვენ მოგვიწიოს ამ რეჟიმში, როდესაც ხარ პროცესში. ქონდა ეს რეაქცია, რასაც არ ქონდა მას ეს რეაქცია, უბრალოდ გარკვეული შიში გამოითქვა, რომ არ მომხდარიყო რაიმე ტიპის პროვოკაცია, როდესაც მსვლელობა დავიწყეთ ჩვენ, თუმცა როდესაც ეს გადაწყვეტილება მე გამოვაცხადე, სხვა შორის ხალხმა მიიღო. დიახ.
ამაზე გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე ვკითხე იქ მოსულ ადამიანებს. ამის შემდეგ დავიძარით და მე ვფიქრობ ეს იყო ძალიან სწორი სვლა. და ჩვენ შეიძლება კიდევ აღმოჩნდეთ ისეთ სიტუაციაში, როდესაც საჭიროა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ ქალბატონო, კანის შედეგი დასრულდა ის მსვლელობა. შეიძლება ვიღაცას არ მოეწონა ეს ეკა, შეიძლება ვიღაცას განსხვავებული მოსაზრება გაუჩნდა. მე მესმის ეს განცდა, მაგრამ მიმაჩნია რომ იყო სწორი. თქვენს რამდენიმეჯერ ახსენეთ ახლა სიტყვა სპონტანური. და საერთოდ ძირითადი პრეტენზია კრებასთან დაკავშირებით იყო ის, რომ ასე ვთქვათ, ადამიანებს არ ესმოდათ კრების გეგმა. თუმცა, როდესაც ჩემთან მოდიოდნენ კრების წარმომადგენლები, როგორც საზოგადოებრივი ნაწილის, ასევე პოლიტიკური, ისინი ამბობდნენ, რომ მათ ძალიან კარგად ჩამოყალიბებული და კონკრეტული გეგმები გააჩნიათ, თუმცა ეთერში ამის შესახებ არ ისაუბრებენ, იმიტომ რომ არ გაიგოს ამის შესახებ ვანო მერაბიშვილმა. თუმცა შედეგმა აჩვენა რომ და თქვენც ახლა არაერთხელ ახსენეთ სიტყვა სპონტანური გეგმა არ იყო მაინც და მაინც გეგმა იყო უბრალოდ ხედვა იყო განსხვავებული ეკარასთან დაკავშირებით თუ კრების შემდგომ ვითარება განვითარდებოდა იმგვარად და კრებაზე მოსული დელეგატები ან დელეგატების გარეშე ადამიანები იქნებოდნენ ვთქვათ, რაოდენობრივი თვალსაზრისით იმდენი, რომელიც იქნებოდა სრულიად საკმარისი, რომ კონკრეტული მოქმედებები კრების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულებისთვის დაწყებულიყო იმ დღესვე, ჩვენ გქონდა შინაგანი მზაობა და შეთანხმება ამის თაობაზე, მე შემიძლია გითხრათ. თუ არ იქნებოდა საკმარისი, ვთქვათ, რაოდენობრივად მოქმედებების დასაწყებად, კრების გადაწყვეტილებებისთვის დელეგატთან 14000 დელეგატი იყო და მარტო დელეგატი და ამას დამატებული სხვა ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც თავის თავს წარმოადგენდნენ 20000-ზე მეტი ადამიანი იყო, ხო? მე ვფიქრობ, 20000 ადამიანი არ იყო ცოტა. არ იყო ცოტა, როცა ვლაპარაკობთ ამ შიშის და ნიჰილიზმის პირობებში ადამიანების განწყობაზე, ამიტომ ვფიქრობ, რომ შეიძლებოდა იმ დღის თუნდაც რაღაც პროცესში გადაყვანა. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს იყო ჩემი მოსაზრება, თუმცა თლიანობაში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ჯობდა მომზადება დაწყებულიყო კომიტეტების ფორმატში და დაწყებულიყო საორგანიზაციო პროცესი, რომელიც აი ახლა მიმდინარეობს ზუსტად ამ ეტაპზე, მაგრამ ხალხმა რადგან მოითხოვა ნაწილმა იმ დღეს აქცია და მეორე დღეს მოვიდნენ, აი ეს იყო უკვე სპონტანური გადაწყვეტილება. ისევე როგორც მე იქ ჩავთვალე, რომ როდესაც კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნა უკმაყოფილო ადამიანებსა და წამყვანებს შორის, მე ჩავთვალე, რომ ძალიან სწორი იყო, რომ სწრაფად მიმიღო გადაწყვეტილება და ავეთათბირე რამდენიმე ადამიანს და მე ვფიქრობ, რომ ასეთ ტიპის გადაწყვეტილებების მიღების უნარი და გამბედაობა პოლიტიკურ ლიდერს უნდა ჰქონდეს. ქალბატონო, ვერსიის ჟურნალისტი შეესწრო სატელეფონო ზარს, როცა რუპორ მომარჯვებულ გოგი ქავთარაძეს ლარსის ოფისიდან დაურეკეს და უბრძანეს მსვლელობა გააჩერეო. ჟურნალისტის აზრით, ეს ზარიან სანიკიძის პარტიას ეკუთვნოდა ამ ბურჯანაძეს. ვერსია წერს, რომ როგორც ჩანს ოპერატიული ორპარტიული ალიანსი ბესელიას წინააღმდეგ უკვე გარანტირებულია. შეგიძლიათ დაადასტუროთ ეს ინფორმაცია? მე არ ვიცი ეს ან ჟურნალისტის ეჭვი ორპარტიული ალიანსის შესახებ. მე არ ვიცი არანაირი ალიანსი, მე ვარ ისეთ ტიპის ერთობაში, სადაც მაქვს დელეგირებული ხალხისგან მანდატი, რომ ან იმ გადაწყვეტილების აღსრულების მექანიზმები უნდა მოვიფიქროთ ერთად და უნდა შევძლოთ, ან თუ ვერ შევძლებთ ამაზე უნდა ვთქვათ უარი. ანუ ვამბობ მე უფლებამოსილებას. მე არ მგონია რომ ეხა რაღაცა შიდა დაპირისპირებების და რაღაცა კულუარული ინტრიგების დრო იყოს. მე არ ვაქცევ ამ ასეთ რამეს ყურადღებას, არ მგონია რომ ან ვინმესთვის იყოს ეხლა ეს ამოცანა არის რეჟიმის შეცვლა და იმ გადაწყვეტილების აღსრულება, რომელიც კრება მიიღო. კიდევ ერთხელ ვამბობ, იყო რაღაცა რთული მომენტები მორი დღის განმავლობაში, იგივე აი ამ ფაქტებთან დაკავშირებით ეხლა რაზეც ჩვენ საუბრობთ, შეიძლება ჟურნალისტს ჰქონდა თავისი ხედვა და თვითონ უყურებდა თქვათ რაღაცა პროცესები, რომელიც ძალიან არაორდინალურად ვითარდებოდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მიმაჩნია, რომ იყოს სწორი ის, რაც 26-ში მოხდა, მით უმეტეს როცა შედეგი დასრულდა და იმ დღეს შეთანხმებას მივაღწიეთ, მეორე დღეს ეთერი მივიღეთ და შეიძლება შეიქმნას ვითარება, როდესაც მოგიწიოს შენ როგორც პროცესის ერთ-ერთ ორგანიზატორს მიიღო გაბედული და რისკიანი გადაწყვეტილებები. მთავარია ეს არ იყო საზიანო შენი ხალხისთვის და იყო სასარგებლო პროცესისთვის. პოლიტიკაში შეცდომები
იზომება შედეგებით და როდესაც შედეგი არის პოზიტიური კონკრეტულ ეტაპზე ვამბობ. ამ პირიქით, აი ამით უნდა მიიღო გადაწყვეტილება იყო თუ არა სწორი. მე არ მეშინია ესეთი პასუხისგებლობების აღების, არ მეშინია ისეთ პროცესში ვარ შესული, მე ვფიქრობ, რომ ეს გააზრებულია ყველა იმ ლიდერს, ვინც ამ პროცესშია და ჩვენ არა გვაქვს იმის დრო, რომ იწილო ვითამაშოთ. ეხლა წინ და უკან ვიაროთ. არის პროცესი, რომელიც მოითხოვს გადაწყვეტილებების მიღებას, პასუხისგებლობის გააზრებას ეკა და ამ პასუხისგებლობის საკუთარ თავზე გუნდთან ერთად აღებას. ეს ან გავაკეთოთ ერთად, ან იმათთან ერთად, ვინც ასე ფიქრობს. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ეკა ბესილია, გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე რამაზ საყვარელიძესთან ერთად დაუბრუნდებით ეთერში.